იდეები სოციალური ჩართულობისათვის და საერთაშორისო განათლების შესაძლებლობები თემებთან დაკავშირებით დღეს ტრენინგი გაიმართა. დამამთავრებელი კლასების მოსწავლეები და სტუდენტების საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი პრობლემების იდენტიფიცირების და მათი გადაჭრის მიზნით ინიციატივების შემუშავების სპეციფიკას გაეცნენ. ისაუბრეს ქვეყნის ფარგლებს გარეთ არსებული საგანმანათლებლო პროცესების შესახებაც. პროექტი მიზნად ხარისხიანი ინფორმაციის ხელმისაწვდომობას და საქართველოში დამოუკიდებელი მედიის გაზრდას ისახავს. ჩვენი ახალგაზრდები არიან ძალიან მონდომებული, მოტივირებული, ენერგიული ადამიანები, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს ფორმატები და არ გვაქვს ესე შესაძლებლობები, რომ მათ ეს თავიანთი ენერგია გამოავლინონ. ამიტომ შეიძლება გამოავლინონ რაღაც სხვა მიმართულებით, რა თქმა უნდა, უნდა ისწავლონ ბევრი, მაგრამ ასევე საზოგადოების სახტიური უნდა იყონ. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია მოუწოდოთ და ვასწავლოთ. მიცეთ მაგალითი, ხო, და უზარმაზარი ენერგია გამონთავისუფლდება. დღეს ჩვენ ბათუმის ახალგაზრდებთან ერთად ბევრი ვისაუბრებთ იდეებზე სოციალური ჩართულობისათვის. სტუდენტებმა გაცვალეს და მოსწავლეებმა იდეები, თუ როგორ შეიძლება იცხოვრონ უკეთეს ბათუმში, როგორ შეიძლება განავითარონ უკეთესი ბათუმი. ასევე ორმა ჯგუფმა მიიღო სტიპენდია და ამ სტიპენდიით ისინი პროექტებს განახორციელებენ. ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ასევე მედიის როლი და მედიის ჩართულობა იმისათვის, რომ სოციალური აქტივობები უფრო მეტად იყოს ხელშეწყობილი და უფრო მეტმა ადამიანმა იცხოვროს უკეთეს ქვეყანაში.